მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენს წინაშია ოშო ძენ ტარო და ჩვენ უნდა გავშალოთ ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე, ის რაც უნდა იცოდეთ. ესე იგი, ვეკითხეთ ოშო ძენ ტაროს ინფორმაციას, რომელიც შეიძლება წუთი წუთზე მოხდეს. რა მოიჩქარის თქვენკენ? Რა მოიჩქარის? აბა ვნახოთ. Რას უნდა ელოდოთ? Წუთი წუთზე, დღე დღეზე, რა შეიძლება მოხდეს? Აბა ვნახოთ. Დღეს საერთოდ რას ელოდებით? Დაშლით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ბოლოს შედგება ესეთი პროგრამა და მოგაწოდებთ იმ პროგრამას. Ესე იგი, რას უნდა ელოდოთ? Რა მოიჩქარის თქვენკენ, თქვენ ცხოვრებაში? Როგორ გხედავთ ეხლა? Ნახოთ აბა, ეხლა როგორ გხედავთ? Ეხლა როგორ გხედავთ, ნახეთ. თქვენ რაღაცას აცნობიერებთ, რასაც ამ ეხას ვერ ხედავდით, თქვენ ეხლა ამჩნევთ რაღაც თქვენს ურთიერთობაში, თქვენს ცხოვრებაში. Ამ ეხას იყო ეს ინფორმაცია რაღაც თითქოს დაფარული, თითქოს ეხლა თვალი აგეხილათ. Და დაინახეთ, რომ ილუზიის მიღმა იყავით, ილუზიებში, ასე ვთქვათ. თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება, ახალი ციკლი. ნერვიულობთ რაღაცასთან დაკავშირებით. შფოთვები გაქვთ ესეთი, მოუსვენრობა გაქვთ, რომ ისე არ მიდის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. Მაგრამ თქვენ ხომ იცით, რომ თავარია ჯანმრთელად ვიყოთ, კარგად ვიყოთ და ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი. Ეს უნდა გახსოვდეთ. Და არის კიდევაც გამოსავალი. Რვიანი აქ ჩანს რაღაცა სიტუაციასთან პირისპირ დადგომა, პირისპირ შეხვედრა, საუბრები, დიალოგი, რაღაც სიტუაციის გარკვევა. თქვენი სიმამაცე ჩანს აქ, თქვენი გაბედულობა ჩანს, გამბედაობა, ასე ვთქვათ. Და აი ამ გამბედაობით ძალიან ბევრს მოიგებთ. Თქვენ თავს ეკითხებით, რა ვქნა, ეს გამოიღებს თუ არა ნაყოფს? კი თუ არა, კი თუ არა, კი თუ არა, აბა ვნახოთ, კი თუ არა, პერსპექტივა. თქვენ ცხოვრებაში დგება სიტუაცია, როცა აი რაღაც თავს აღწევთ, რაღაც თითქოს ერთფეროვნებას, თითქოს რაღაცა გაუგებრობას, და აი ამდენ ხანს იცით, რაღაც ილუზიაში იმყოფებოდით, ილუზიაში ამჯობინებდით ცხოვრებას და ეხლა ყველაფერი უფრო სხვანაირად იქნება. Შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენს წინაშე ცხოვრება გადაიშლება მთელი თავისი პალიტრით, მთელი თავისი კარგი შესაძლებლობებით. თითქოს თქვენ ამას იმსახურებთ. სამყარო თქვენს გვერდით არის, თქვენთვის. Და გიგზავნით ყველაფერს კარგს. Აბა სიტუაცია, აი კი ბატონო, ნახეთ, აი აქ ჩანს თქვენი სულის წრთობა, თქვენი ანგელოზი. ძალიან ჯიუტად მიემართებით წინ, როგორც იცით, როგორ ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ, ძალიან ამბიციური ადამიანი ხართ, რასაც იტყვით იმას ასრულებთ. Და ცოტარი ყოს არ უგდებთ ყურს თქვენს ფარველ ანგელოზებს. Აი ეს არ უნდა გააკეთოთ. შინაგან ხმას უნდა მიაქციოთ ყურადღება. იცით როგორ არის? Აი დაუშვათ თქვენსავ შეეკითხეთ. Მე რომ ამ სიტუაციაში შევდგა ფეხი. თქვენსავ შეეკითხებით ჩუმად. Მე რომ ამ სიტუაციაში შევიდე. Როგორ ვიგრძნობ თავს? Და წარმოიდგინეთ, დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ ის სიტუაცია, ხო? ყველანაირად. Მე შემდეგ იმისი ნაბიჯები, შემდგომი ნაბიჯები, როგორ შეიძლება განვითარდეს ეს სიტუაცია, ხო? აუცილებლად თქვენი შინაგანი ხმა გეტყვით, ან კის, ან არას. ან შეგაჩერებთ, ან მიგიშვებთ. გესმით? აი ამ შინაგან ხმას მიაქციეთ ყურადღება. თუ თქვენი შინაგანი ხმა გეტყვით, რომ შეიკავე თავი, უნდა შეიკავოთ თავი. Თუ გაგიშვებთ, მაშინ შეგიძლიათ თავისუფლად იმოქმედოთ. Უბრალოდ საკუთარ ხმას, საკუთარ ინტუიციას უნდა მიაქციოთ ყურადღება და ეს უნდა ისწავლოთ.
შემდეგ situația, რომელსაც თქვენ ელოდებით, აბა ვნახოთ. Situația, რომელსაც ელოდებით, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ელოდებით situațias, რომელიც თქვენ ზამსახურებულად მოიპოვეთ. Da, თქვენ იმსახურებთ ამას, აი ამ შედეგს. Da, ეს შედეგი არის, იცით როგორი? Ყველანაირად თქვენი სკოლის სასწავლებელი არ არის, წარე შედეგი ნამდვილად არ არის. Აი მე ახლა გაჩვენებთ, აბა ვნახოთ. შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს, შედეგს როგორ ხედავს? Შედეგი. Შედეგი, რომელიც მოახდენს თქვენი ცხოვრების გასუფთავებას. Uarqopiti qvelaprisagan. Qvelaprisagan tken tskhorbashi itsqeba akhali etapi, akhali etapi. Gasuptaveba khteba rogorts biovelis zonese, aseve fizikuri tskheulis donese. Ver getqvit rom es gasuptaveba ikneba zalyan aiseti subuki tkventvis gadasatanat, magram ghirs. Am gasuptavebis mere vnakhot aba ramogelot ragelodebat. Ragelodebat tkveni, iceta ganakhleba khteba, ganakhleba biovelis doneze, energetikul doneze da vnakhot aba tkveni tsarmatebebi, vnakhot tsarmatebebi nakhet. Rogori dabalanseba khteba energetikuli, dabalanseba energiebis. Es qvelaperši aisakheba. Kariera, biznesi, finansebshi პირად ურთიერთობაშიც აისახება ეს. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ინფორმაცია. Თითოული არკანი შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას. Ეს არის ერთგვარი პროგრამა. Მოდით ახლა შევეკითხოთ, რაზედაც ძირითადად ვსაუბრობთ ჩვენ. Თუ რისთვის უნდა იყოთ თქვენ მზად, რა მოიჩქარის თქვენკენ. Აი შეიძლება წუთი წუთზე, შეიძლება დღე-დღეზე. Ert kvirashi da ase shemdeg, magram upro ai ra moichkaris, ra modis. Ra energetikul vels gadikhart. Modit jer shevekitkhot tkveni energetikuli veli. Rogor khedavs tkvens energetikul vels. Rogori veli gakvt. Veli, romelits arts iseti ase vtkvat dalkhenilia. Arts iseti dalkhenili. Ak chans fizikuri da sulieri ganztebi. Ai nakhe fizikuri da sulieri ganztebi, romelits saqiroebs movlas, moperebas, gankurnebas, kismit, gankurnebas simshvides. Simshvides moitkhovs tkveni organizmi. Aba vnakhot ra moichkaris. Ra moichkaris jer me vnakhav tavsuflebas mivtsen. Moichkari situatsia, romelzedats autsilebat unda dafikrdet. Აუცილებლად უნდა დაფიქრდეთ, შეიძლება რაღაც ისეთი მცდარი ნაბიჯი გადადგათ. ამიტომ ყველანაირად აწონ-დაწონეთ. Თქვენ როგორ ელოდებით ამ სიტუაციას? Როგორ ელოდებით, ნახეთ? Მინდა გითხრათ, რომ თქვენ ბრძენი ადამიანი ვბრძანდებით, რასაც წეღან ვამბობთ, ზუსტად შინაგან ხმას უსმენთ, შინაგან ინტუიციას. Თქვენ გაქვთ კარგი ინტუიცია. Რას მოგიტანთ ეს? Ei, რაც მოიჩქარის თქვენგან, რას მოგიტანთ? Აბა ვნახოთ, ეს ცოტა ერთგვარი სტრესია. Აბა ვნახოთ, როგორი სტრესია ეს, სასიხარულო თუ სევდიანი? Აბა ვნახოთ. Მე თვითონ ვნახავ ჯერ. სტრესი, რომელიც ცოტა არ იყოს დაგაბნევთ, რაღაცა ქაოს შეგიქმნით გონებაში. Da, არიცით როგორ მოიქცეთ. Აი, ახლა კი შემიძლია გაჩვენოთ თამამად სტრესი, რომელიც ახალი ხედვა, ახალ ხედვას გამოიწვევს თქვენში, რაღაც ახლებურად დაინახავთ სიტუაციას და რასაც აქამდე, როგორც აქამდე ცხოვრობდით, ხო? Აი, თქვენ მოისურვებთ, თქვენი ნება იქნება და თქვენი სურვილი, რომ ახლებური გზით განაგზოთ ცხოვრება. Ნახოთ გამართლება თქვენ ცხოვრებაში როგორ ხდება. გამართლება. თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან დიდი. ძალიან დიდი. Თავარია ჭკვიანურად გამოიყენოთ ეს შესაძლებლობები.
Art ძალიან მაღლა არაფრინდეთ ხო, წარმატების მოპოვების შემთხვევაში. Არ დაგავიწყდეთ რომ რაც უფრო მაღლა აფრინდებით, მერე შეიძლება დაკარგოთ ეს ზომის ზომიერების შეგრძნება და უკან დაბრუნებაზე დაც უნდა იფიქროთ. Იქნებ დაგჭირდეთ, ხო? ხო ესეა. Ამიტომ ზომიერება ყველაფერში, წარმატებაში და ყველაფერში სამყაროს უყარს ზომიერება. Ზომიერების კანონი, დაუწერელი კანონი. Ეს არ უნდა დაგავიწყდეთ. Ვნახოთ რას გიმზადებთ მომავალი. Მომავალი რას გიმზადებთ? Მოგიწოდებთ რომ იყოთ ფრთხილად, ცოტა ისეთი ადამიანების მიმართ, რომლებიც ამზადებენ ერთგვარ რაღაც ხაფანგს თქვენს მიმართ. Შეიძლება მამაკაცის სახით გამოჩნდეს პიროვნება, რომელიც გეტყვით, რომ მე შენი ერთგული ვარ, მომყევი მე. Მე შენთვის ყველაფერი კარგი მინდა, ძალიან ისეთი ლამაზი მშვიდი სახით გეუბნებათ ამას, მაგრამ გულის სიღრმეში სულ სხვას ფიქრობს. Აი ამ ნიუანსებში იყავით ფრთხილად. Თქვენი ჰარმონიული სიტუაცია ჩანს, თქვენი მოტყუება არც ისეთი ადვილი არ არის, შეიძლება ეს იყო წარსულში უკვე, მაგრამ თქვენ ეხლა თავს გრძნობთ ძალიან კარგად, ძალიან ჰარმონიზირებულად სამყაროსთან. თქვენ წარმატება გელოდებათ. დიდი წარმატება გელოდებათ თქვენ. ესე იგი, რაც შეეხება ამ ადამიანს, აი ამ პოლიტიკო, თქვენ ერთგვარ პოლიტიკას რომ ატარებს თქვენთან, ხო? Თავის აზრებს გავხვევთ თავს. თავის აზრებს. უნდა რომ ისე მოიქცეთ, როგორც მას სურს. აი საკონტროლეთ. Უნდა რომ რაღაც თავისი მიმართულებით წაგეყვანოთ. Ანუ თქვენ ძალიან კარგი აზროვნება გაქვთ თქვენი. Მინდა გითხრათ, თქვენ არ გჭირდებათ აი ასეთი ადამიანის აზრები, რომელიც უფრო თავის თავზე ფიქრობს. ნახოთ ახლა მომავალს როგორ ხედავს უშოცენტარო. Აი ნახეთ როგორ ხედავს. Როგორ ხედავს, იცით რა არის? Მეთან გარიდებთ ამ არკანებს და ჯერ მე ვნახულობ, იმიტომ რომ მინდა რომ კარგი ინფორმაცია მოგაწოდოთ და არ დაპროგრამდეთ. Აი ნახეთ როგორი კარგი მომავალი გელოდებათ. თანამონაწილეობა, მეგობრული კონტაქტურობა, სამყაროს თანადგომა, ენერგიები, ოთხიანი, დაბალანსებული ენერგიები გაქვთ. თქვენი წარმატება. თქვენს წარმატებას როგორ ხედავს? Თქვენს წარმატებას. Თქვენ წარმატებული ადამიანი იქნებით, ნახეთ. Სამყარო თქვენს გვერდით არის. ეს არ დაგავიწყდეთ. Სამყაროს უყარხართ თქვენ, სამყარო ზრუნავს თქვენზე. Აი ეს ჩაიბეჭდეთ თავში. თქვენს თავს უთხარით, სამყაროს უყვარ ვარ მე. სამყარო ზრუნავს ჩემზე. ეს არა მარტო თქვენ ვიზიტას თქვათ, რეზონირდა ეს ინფორმაცია, არამედ ყველას გეუბნებით. ეს არის ერთგვარი აფირმაცია, სასარგებლო ძალიან. Და შეიძლება იყოს ლოცვის ტოლფასი. აფირმაცია, რომელიც დღეში რამდენჯერმე გაიმეორეთ, როცა გაგახსენდებათ. სამყაროს ზრუნავს ჩემზე. სამყაროს ვუყვარ ვარ, სამყარო ზრუნავს ჩემზე. სამყარო მას უდგმულებს, სამყარო მაძლევს ენერგიას. სამყარო მაძლევს ყველანაირ სიკეთეს. სამყარო მაძლევს ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ვისაც რა პრობლემა აქვს, ხო? აი იმაზე უნდა თქვათ, ის დაუკავშირეთ აი ამ ფორმულას. სამყაროს ვუყვარ ვარ მე. სამყარო მაძლევს წარმატებას. აი ეს აფირმაციები ჩამოწერეთ და გაიმეორეთ დღეში რამდენჯერმე. Და ბოლოს, რა მოიჩქარის წუთი წუთზე? ჯერ მე ვნახავ თქვენი ნებართვით. Სასწაული, გადასარევი აგანი ამოვიდა თქვენთვის. Რა მოიჩქარის წუთი წუთზე? ეს არის სიუხვე. სიუხვე, მადლი. სამყაროდან მადლი. დიდი მადლი, ყველანაირად, ყველა სფეროში გამართლება. გამართლება ყველა სფეროში, ხალხო. რა კარგია, როცა აი ამ შეკითხვაზე აი ასეთი ძვირფასი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. მე ყოველთვის მიხარია, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის და ვიცი, რომ თქვენც გიხარიათ. ეს არის კმაყოფილება და სხვათაშორის ისეთი ადამიანი, აი ეს. ისეთი ადამიანი, რომელსაც ხიბლი არ ახასიათებს.
am adamians gamouțde qualaperi. Cudi, cudze cudi. Kargi, kargze kargi. Magram khilshi arasodes ar chavarnela. Da aris gaqonasorebuli. Soret ai asieti adamiani miaghsevs zalyan bevr ames. Romelits armatebulia da tan taumdabalits aris. Kho gesmit rasats vambob. Taumdabali armatebuli adamiani. Aset adamians qovltvis ekneba da ekneba samqaro qovltvis miatsvis mas madls tsarmatebas met da met siketeebs. Amitom geunebit rom tkveni shesadzleblobebi romelits ai ak gamochnda ai nakhet tkveni shesadzleblobebi aris zalyan magali. Ubraut arda gavitsqdet rom zalyan magla araprindet zomiereba daitsavit. Zomiereba miqtseul tsarmatebas sjirdeba zomiereba. Ai ceti informatsia iqo chemo kargebo, nakhet ra kargi. Akedan shemitsvlia randomi arkani amovarchio, rogots programa aise. Ai ceti zalyan kargia. Eset zalyan kargia. Ai tsaltsalke gachvenebt. Da shegizlia daskrinot da meditatsia chaatarot ai am arkanebze. Ჩაუღრმავდით და აკვირდით თითოეულ არგანს, ნახეთ რა მშვენიერი რა სილამაზეა. ჩაუღრმავდით ამ შინაარს, რასაც ხედავთ, ხო? აი ეს არის მაგალითად ბედნიერება, აი ეს კოსმოსიდან, სამყაროდან გადმოდის მადლი ადამიანზე. ეს არის წარმატების და დელფინები. ეს არის წარმატების ინფორმაცია. ის შუა კიდე, ეს როგორც გითხარით, ეს არის ბუდა, კმაყოფილი, მაგრამ არა ხიბურში ჩავარდნილი. Pirikit samqarostan harmoniashi mqopi. Es ki harmoniashi mqopi samqaros energieptan. Ai sami arkani da kidev gachvenet shemdeg sams. Ai esets. Magram tsina sami jobda. Ai esets nakhet samqaros tanatkoma rogori gakt. Ეს კიდე ახალი ხედვა და ბედნიერება, ვარსკვლავები საერთოდ ბედნიერებას ნიშნავს ტაროში. Და აქ კი შინაგანი ხმა. შინაგანი ხმა და აგრეთვე ფიქრი. Ну, ფიქრის გარეშე ხო არ შეიძლება. Უნდა ვიფიქროთ, აბარა, ღმერთმარისთვის მოგცა გონება. ნაბიჯი არ გადადგათ ისე, რომ არ გათვალოთ. წალქოშა დინებები და ასე შემდეგ. Აი ეს ორი პროგრამა ასე ვთქვათ სამ-სამი არკანით შედგენილი და სკრინეთ შეინახეთ. ვინც ვერ მოასწრო, გადაახვიეთ ვიდეო და სკრინეთ და შეინახეთ მობილურებში, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს აი მოსალოდნელ სიტუაციასთან მიმართებაში, რასაც ელოდებით თქვენ, აი წუთი წუთზე. შეიძლება დღეს, შეიძლება ხვალ. Ай сиқо, эсэ иги ошодзен таросган информация да висаубрет асе темазе. Рац унда ицодет, рац унда мохтес цути цутсе. Рац моичкарис ткенкен. Да лайкет видео, моицонет. Эс мадлиреба ауцилебелия тарос мимарт. А ткентвисац ауцилебелия, рогоц ай ам швенери информациис мигэбис санацлот. Და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Და ჩემთვისაც რა თქმა უნდა, სამოტივაციოდ რომ განვაგრძო მუშაობა თქვენთვის, თქვენს გასახარად. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც. Და იქ არის მითითებული აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზარის საშუალებით. 599-577-343. 599-577-343 დამირეკეთ და მიმესიჯეთ. თქვენთვის გაიშლება ვიდეოს არის საშუალებით ტარო და თქვენ გეწოდინებათ თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შერჩეულ თემატიკაზე. თქვენ მიიღებთ ინფორმაციას, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთის ფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდეთ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.